ქალაქის საწვის იმ დროს აი აქ იყო ჯვართამაღლების სახელობისა იყო იმ დროს ეს 19 საუკუნეში და ეზოში არიან დაკრძალულები ეს ადამიანები მაგალითად სოლომონ ლეონიძე დიდი ქართველი მოღვაწე რომელიც 1811 წლის 11 აგვისტოს გარდაიცვალა შავიჭირი თუ რაღაც ასეთი მსგავსი ინფექციური დაავადება იყო და იგი დაკრძალა გვარად ფირალიშვილმა ფირალიშვილი პატრი იყო პატრი ნიკოლა ასეთ სახით მოიხსენება და პატრმა რო დაკრძალა გაუკეთა ნორმალური ქვა საფლავის ამას იმ თავითვე და თვითონ რო გარდაიცვალა იმას ეთყობა აღარ ყავდა ისეთი მომკითხავი და მას ცოტა უხერხული ქვაქვს რო შეეფერება ისეთი არ არის და წელს გვინდა რომ მას გაუკეთო დაფა წარწერით რომ ამ ადამიანს ღირსეული ეს მიუძღვნათ რადგან ღირსი არის რომ იცნობოდეს ადამიანები